საპროტესტო აქცია გაიმართა დღეს ჭიათურაში. Რამდენიმე საათის განმავლობაში სოფელ ითხვისის მოსახლეობას გზა ჰქონდა გადაკეტილი. ისინი მანგანუმის მადნით დატვირთული მძიმეწონიანი ავტომანქანების მოძრაობის შედეგად დაზიანებული გზის აღდგენას მოითხოვდნენ. აქციის მონაწილეებს ადგილობრივი ხელისუფლებისა და კომპანია ჯორჯიან მანგანეზის წარმომადგენლები შეხვდნენ. მას შემდეგ რაც მხარეები შეთანხმდნენ, რომ საკითხის მოგვარებას თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მოახდენდნენ, აქციის მონაწილეები დაიშალნენ. საფარი ავარიონის მიმდებარე გზაზე, ითხვისის, რომელიც ცენტრალური გზა დაუკავშირდება ამბობნებს, ვითხოთ ელემენტარული გზას, რომელიც გზა არ არის საერთოდ, რეალურად მისვლა არ შეიძლება, გზის მისვლა, ანუ არ მანქანა ვერ მიდის, ავტომობილი სახლამდე ვერ მიდის, ვერც მარშრუტი ვერ მიდის. და ვითხოთ ამას სიტუაციასაც თქვენ ხედავთ, როგორიც არის ახლა და ამობრძანდნენ ვისაც ევალება უშუალოდ ეს საქმე და გააკეთონ. ჩვენ ჯორჯიან მანგანეს რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ გაუწმინდოთ ეს გზა. ამ ექსტრემალურ პირობებში და ეს ექსტრემალური პრობლემა მოხსნათ, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ მოთხოვნას თქვა კაპიტალური გზის გაკეთება შეკეთებაზე, ყველა გზა როგორც მოგეხსენებათ მუნიციპალური არის და შეფესეს და ჯორჯიან მანგანის საკუთრებაში არ შეიძლება გზა იყოს, მაგრამ ეს არ არის რომ უარსმავთ რა პრობლემის მოგვარებაზე, თხოვეთ რა მოსახლეობას რომ განცხადება დაეწერათ და შემოსულიყვნენ განცხადებით როგორც განგეობაში ისევე ჩვენთანაც და ერთობლივად გადავწყვეტათ რა შეიძლება და როგორ შეიძლება გაკეთდეთ ეს. იყვნენ მოსულები ქალაქიდან წარმოადგენლობა, ჯორჯია მარგანაზიდან წარმოადგენლობა და რომელმაც აღვიქვეს მოსახლეობას რომ დღეიდან უკვე დაიწყო ახლა რემონტი დაიწყო ამ გზის რემონტი და ყველაფერს გააკეთებს ისაც რომ როცა მოსახლეობა გადაადგილდეს სუბთად გადაადგილდეს და უკვე ჩართულია ყველა სტრუქტურა რომ მოგვარდეს ეს პრობლემა. ხელისუფლების წარმოადგენელიც იყო ინფრასტრუქტურის უფროსი ბატონი ლაშაბოცაძე და ასევე განგებლის წარმოადგენელი და აუქეს მოსახლეობას დახმარება და უახლოეს ხანში გადაწყდება ეს პრობლემა.